და შემდეგ თამაშს ქვია სიტყვების გამოცნობანა. ესე იგი, თითო-თითო წუთი გვექნება, გუნდებად ვართ ისევ დაყოფილები მე და ნიკო, შენ და ილო. თითო-თითო წუთში უნდა ავხსნათ 10 სიტყვა. ხო იცი ეგეთი თამაში რა, უნდა ახსნა სიტყვა. თუ რომელიმე სიტყვაზე გაჩერდი, გაიჭედე, გადადი შემდეგზე, რომ უფრო მეტი ქულა დააგროვო. აჰა. და გავდივართ, მე მგონი მარტივია, არაფერი მეტი ზედა. მთავარია ბევრი სიტყვა გამოიცნოს შენმა პარტნიორმა. მოდი მაინც უფრო თვალსაჩინო რო იყოს, მე დავიწყებ პირველი ახსნას. გადასარევი. ნიკო. აბა. გამამხნევეთ! აბა წარმატებებს არ მოემზადება ნიკო. სანთელს რაში ვარჭობთ? სასანთლე. მეორე რა ქვია? სანდალი. ხე, ეგ არის. ყველა რო ფრინველი რომ იფრინავს, რა რჩება ქალაქში? არა. პატარა ჩიტი? სულ ბეგურა. ხო, ხო. როცა არაფერს არ ვაკეთებთ, რა გვისქელდება? ტრაკი. კი, ტრაკი ეგ არის. და კარგი, არა კარგი. ფქვილი რო აქ არის, იქ რა არის? ჭირი. კატო, კატო. ხო, ხო. ისა რა ქვია, ვის რა ხდება ეხა რო გაწამაწია? გაწამაწია დღესდღეობით რა ხდება? კორონა. არა, მეორე? უფრო გაწამაწია? უფრო გაწამაწია რა. აი, გადავახტებით, ისა რა ქვია? აა, ეხლა რა არჩევნები? ხო, ეგ არის. არჩევნები? ეგ არის, ეგ არის. ისა რა ქვია, ტომრისგან რო საკრავი კეთდება? ტომრისგან, ტყავისგან რო დოლი. არა, დოლი. აა, იპონი კი არა, იპონი, იპონი, იპონი გუდასტვირი. მეორე, ხო, გუდასტვირი. აა! რამდენი შეძენი? რამდენია მო? 1 2 3 4 5 6. 6. 6. 6. კაი, მოდი შენ ექვსი სიტყვა ვერ არის კარგი შედეგი? რა, კარგია, კარგია, ვანიკო, კარგია. აა, მოდი ამ გუნდმა იმუშაოს ეხლა. ოჩახ, თუ კაი, მოდი ეხლა დაიკავეთ პოზიციები. მე ავხსნი. შენ ამიხსნი, ხო? კაი, მოდი. აა ღვინო ქალები? დუდუკი. ხო, ისა რა ქვია. რა შეცხეს ნახე? რაღაცა გუფთა, ოღონდ კიდე რაღაცა რო აქვს. ხო, ეგ არის. რო არ ჭამ და ნერვები გეშლება და გაღიზიანებული ხარ. შენ რო გინდოდა წაგაკეთებ, ხო, ისა რა ქვია. სუსტინების ყოფის ქალები, მაგრამ ამაში რო ფულს იღებენ, ფულს რო იღებენ ქალები სუსტინების ყოფა რო აქვს. ყოფა ქცევს ქალები? ხო და რა ქვია მაგას? კიდე სხვანაირად. არა! მეორენაირად. ქალები რო იხდიან და ამაში კიდე ეგეც ხო, მაგრამ ის სხვა არის რო იცოდე ის რა ქვია, ამბორი, კი ბატონო, ის რა ქვია, ვირცხის შვილი, საყვარელი პატარა, მაგრამ მაინც რო კლავთ ხოლმე და ეგეთი პატარა, პატარა. თაგვი. თაგვი კი არა და ხო, სხვანაირად კი საყვარლად, არა, საყვარლად რო ეძახიან. საყვარლად რო ეძახიან ვინმე, ის რა ქვია, რო გაიფანტება და მზე გამოვა და რა იფანტება ხოლმე? ეს სხვა სიტყვა ალბათ უკვე. ხო, სხვა სიტყვა. აა, სხვა სიტყვა? აი, ცის არტყელა. არა. რო იფანტება ისე ქვია. არის. ბევრი ვერ თაგვის შვილი რა არის? სიტყვა იყო. რა, წრუწუნა, ვაი. ესე იგი, დუდუკი, ლოკოკინას გადავახტით, დუდუკი ტოლმა, მეძავე არ ჩაუთვალო. არა, არა. დიეტა გამოიცნო, სტრიპტიზი გამოიცნო, კოცნაც კოცნაც გამოიცნო, ღრუბელი. ეგენი არ მახსოვს რა. კოცნა ამბორი. კოცნა. 6-6-ია. 6-6-ია. წავიდა. თავში თავზე გვაქვს ადამიანებს ქცვივა, ქცვივა, თმა არა და მეორე ქეტლი. ქეტლი. გემრიელი საჭმელია, ბრტყელია. ბლინი. ჩურჩხელას მეგობარია. თათარა. თათარას ასხამენ და მერე გამოდის ეს. თელამუს ასხამენ და ეგ გამოდის. რა გამოდის არ ვიცი. ბრტყელია, ასეთი, კაი, შემდეგ. კლაპი, კლაპი. კლაპი. ფრინველია და ჭირი მაგას და არ გადარჩენა და ყველა ვირუსი მაგას რისგანაც გაჩნდა. რისგანაც გაჩნდა ფრინველი, რო ღამურა, ღამურა. იმას რო ამაში ხარსაც აბავენ და საკმარსაც, ხო, უღელი. ნიახური არა და ოხრახუში ქინძი, ქინძი, ხო, ქინძი. ადამიანებს აქვთ შავი წერტილი, ადამიანებს აქვთ შავი ხალი, ხალი, ხალი. ნუ ესა ქექავს სახეში რო ნუ მაყრი სახეში ნაცარი, ნაცარი. კედელზე გაკრავ იმასავითო. სპალიერი. სპალიერი. და სახეს რო იხევენ, იქ მოსახვედრად წეღან ამბავიაო რო უიმე შენ. წეღან რო ბოლო ვერ და რა იყო აბა? არჩევნები? არჩევნებზე რო იხევენ პარლამენტი. დეპუტატ პარლამენტი. ბოლო ვერ გამოვიცანით? რვა სიტყვა აგიხსენი. იუჰუ! ოჩა. ვასწრებენ, ანა. აბა რა. მუცელზე რა არის წერტილი ისა? კი. რა ქალებს რა ხოლმე აქვს? მკერდი. არა, არა, ის არა ქვია, ხო, ძივი. არა, აი მოსასხამი, შუბა, რა ვიცი, მელია. მოსასხამილი ქონდათ. რა ქვია, ხო, ნუ ჭიქით არა და განსხვავებულს იცის ყანწით. აჰა. ჩიტის პატარა? ტყვე. არა, ჩიტიშვილი. რომელიც ჯახით ხოლმე ერთმანეთს რო ხო? ქვია ის რუსულად ნასკი როგორ არის ქართულად? წინდა, წინდა. ხო? ქვია განძმა. ხილი არის, რომელსაც უნდა ესე უნდა რო შეჭამეს. ბანანი. არა, ხილი არის რომელიც ლეღვი. ხო, ეგ არის ქვია რაღაცნაირი დიდი თვალებიანი პერსონაჟი რო არის მადაგასკარში. მადაგასკარში ისა ხო რა ქვია, თახვი, რანანი ისა რა ქვია, მაგას ვაფშე არ ვიცი რა ქვია. კაია, ჩვენ ხო, კაი, ადამიანებს რო აყრის ხოლმე აქ იმას. ისა რა ქვია, ჭორფლები. ხო, ეგა და ხელი რითი უნდა დაიბანო? საპნის. კი ბატონო და ის გამოიცანი ეხლა რაც იყო. მადაგასკარში? თვალებით. ხო. რა ვიცი. ეგზოტიკური ცხოველია. ლემური. ხო! ლემურია? რა უკან? და მეორე თუ რაღაც ა ლემური ხო ხო, ეგ არის, ეგ არის, კაცო, ეგ. გავიდა დრო. და ის სიტყვა მე თვითონ არ ვიცი ქვირითი რა არის და რა გვაკეთო ეხლა. არის თევზის ის არა ქვია, იკრა. არა უშავს, ცხრა გამოვიცანი? მე გენაცვალე იკრათი ვიცნობ. ცხრა სიტყვა გამოიცანი? ცხრა თუ გამოვიცანით მოვიგეთ. კი, ცხრა გამოვიცანი. ბრავო! რანაირად მოვიგეს, რაღაცა ჩაწყობილი. ესე იგი გამოიცნო ჭიპი. მადაგასკარი მეგონა იუსჰალტერი არ არ გამოუცნია. ვიფრამ კერდით. აქ უკვე არა, ეგ ყველაფერი. ლეღვი გამოიცნო, ლემური. ფრე, ფრე. ჭორფლი გამოიცნო, საპონი გამოიცნო. რვა გამოიცნო. რვა. თანაბრად ამ ვარ. თამაშშიც ფრე არის. ისე მეგობრობა იმარჯვებს, ნო როგორ გვიყვარს ერთმანეთი შეხედეთ რა. კოლეგი. ეს თამაშიც ფრე დასრულდა. მოდი. ეს თამაშიც ფრე დასრულდა და მე იმედი მაქვს, რომ შემდეგი ბოლო თამაში გადაწყვეტს ჩვენს გამარჯვებას.